საღამოშვიდობის ატევ 25-ის პირდაპირ ეთერშია საზოგადოებრივი პოზიცია. მე მისი წამყვანი ნაზი ქობულაძე ვარ. გარევაჭრობა კანონით აკრძალული საქმიანობა, იგი ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსით ისჯება საქმიანობას საკრებულოს დადგენილებებიც არეგულირებს. თუმცა ამ რეგულაციების მიუხედავად ჩვენ ქალაქში პრობლემა ვერადავერ გვარდება. ქალაქის ნებისმიერ უბანში თითქმის ყველა ქუჩაზე შეხვდებით დახლებს გასაყიდად დატვირთული სხვადასხვა პროდუქციით. იქნება ეს საკვები პროდუქტები, ტანსაცმელი, საოჯახო თუ საყოფაცხოვრებო ნივთები. უკანონო ვაჭრობა გაჩაღებულია საგანმანათლებლო დაწესებულებების მიმდებარეთაც. უფრო ზუსტად კი სკოლებისა და ბაღების ეზოს კედლებზე, შესასვლელებში. მოლაპარაკების გზით პრობლემის გადაჭრა ბათუმის მერიამ რამდენჯერმე სცადა. მათ ჯერ კიდევ ყოფილმა მერმა შესთავაზა ალტერნატიული სავაჭრო ადგილის გამოყოფა და დახურულ სივრცეში საქმიანობა. თუმცა უარი მიიღო. თვითმმართველობაში დღეს ფიქრობენ, რომ უკანონობის აღკვეთაში ხელს ისევ კანონი უშლის. მათი თქმით, რომ ისინი ამბობენ, რომ ჩანაწერები სუსტია, ამიტომ ლაშა კომახიძემ გასულ კვირას დახმარებისთვის აჭარის უმაღლეს საბჭოს მიმართა. მერი ითხოვს საკანონმდებლო ორგანომ პრობლემასთან გასამკლავებლად საკანონმდებლო ბერკეტების შექმნას. ამ უკანასკნელმა კი კანონპროექტის დასამტკიცებლად საქართველოს პარლამენტს მიმართოს. პრობლემები იდენტურია უკანონო მშენებლობების შემთხვევაშიც. რა ხელისშემშლელი ფაქტორები აქვს მერიას აღასრულოს კანონის მოთხოვნები? რა პოზიცია აქვს აჭარის უმაღლეს საბჭოს თავის რჩენის ერთადერთი საშუალება თუ კანონდარღვევა? რას ამბობენ გარემოვაჭრეები და როგორ აფასებს ვითარებას მესამე სექტორი? სწორედ ამ კითხვებს დავსვამთ და ვიმსჯელებთ დღევანდელ საზოგადოებრივ პოზიციაში. ჩვენი სურვილის მიუხედავად პრობლემაზე აჭარის უმაღლესი საბჭოს ჩართულობით გვესაუბრა უარი თქვეს. იმ მიზეზით, რომ მერის წინადადებაზე ჯერ კომისიებში უნდა იმსჯელონ. ბათუმის მერიიდან ჩვენი სტუმარია აპარატის უფროსი ნუკრი დეკანაძე, მესამე სექტორიდან კი დემოკრატიის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი არჩილ ხახუტაიშვილი. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვმაუწყებლობთ, დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 27 69 25 და ჩაერთეთ თემის განხილვაში. მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი კითხვით ბატონ ნუკრი, თქვენთან რატომ გახდა საჭირო უმაღლესი საბჭოსთვის მიმართვა? რა ხელისშემშლელი ფაქტორებია იმისთვის, რომ გარევაჭრობა აიკრძალოს, ან თქვათ შეიზღუდოს გარკვეულწილად? კი ბატონო, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. დიდ მადლობას მოგიხდით იმისათვის, რომ დრო დაუთმეთ ესეთ აქტიურ თემას ქალაქისა და ქალაქის მოსახლეობისათვის. პირველ რიგში აღნიშნავთ, რომ მართალია თქვენი შესავალ სიტყვაში აღნიშნული ფაქტები, რომ ქალაქის სხვადასხვა ადგილას ხვდებით უკანონო გარევაჭრობას და ამ მიმართულებით მერია მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს სირთულეები, როგორც საკანონმდებლო კუთხით, ისევე სხვა სოციალურ კუთხით, ისე სხვა კუთხით, ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით. უახლოეს დღეების განმავლობაშიც აქტიურად გეგმავთ ფაქტიურად ძველი ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული გარემოვაჭრეებთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გაფრთხილების წერილების ის დარიგებას, ასევე თანამშრომლობთ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის ორგანოებთან, რომელთანაც სრული მხარდაჭერა. შედეგი რა აქვს ამ გაფრთხილების წერილებს? არაერთხელ თქვა ჩაბარებია, შემდეგ უკვე ამბობენ ჩვენ გარემოვაჭრეებთან ინტენსიურად ვსაუბრობთ, ეს არ არის პირველი გადაცემა, რომელიც ამ საკითხს ეძღვნება და ისინი ამბობენ, რომ მოდის მერის წარმომადგენლობა, შემდეგ მიდის, ძალიანაც არ აწუხებს თვითმმართველობა, შეიძლება ითქვას. ეს საკანონმდებლო შეზღუდვების გამო, ახარვეზების გამო. მივართ აქამდე აუცილებლად ჩვენ აქტიურად თანამშრომლებთ შინაგან საქმეთა სამინისტროს შესაბამის ორგანოებთან, გვაქვს მათი მხარდაჭერაც ამ მიმართულებით და უახლოეს პერიოდში ვგეგმავთ აქტიური ნაბიჯების გადადგმას, რა თქმა უნდა, კომპეტენციების ფარგლებში სხვადასხვა უწყებების ჩართულობით, რომ აღმოვფხვრათ ეს პრობლემა, თუმცა აქვე დავსვენთ იმ საკანონმდებლო ნიუანსებსა და არა ადეკვატურ მექანიზმებს რეაგირების, რაც ბუნებრივია გვაწუხებს. აღნიშნავთ, რომ პირველ რიგში უკანონო გარევაჭრობასთან დაკავშირებით სამართლებრივი რეაგირების უფლებამოსილება საქართველოს კანონმდებლობით შესაბამისად გააჩნია მხოლოდ დედაქალაქს თბილისს, ანუ სხვა მუნიციპალიტეტებს უკანონო გარევაჭრობის კუთხით სამართალდარღვევის ოქმის შედგენის უფლება. ჩვენთან რატომ შეიქმნა თქვათ აი ეს პრობლემა? თუ დედაქალაქმა მოაგვარა, ჩვენ რატომ დედაქალაქს გააჩნია ეს უფლებამოსილება საკანონმდებლო დონეზე, დედაქალაქის თანამშრომლებს შეუძლიათ ადმინისტრაციულ სამართალდამღვევის მიმართ გამოიტანონ სამართალდარღვევის ოქმები, მოახდინონ იმ ქონების კომპენსაცია, რომლითაც ახორციელებენ უკანონო გარევაჭრობას, სხვა მუნიციპალიტეტებს და თვითმმართველ ქალაქებს, მათ შორის ჩვენს ეს უფლებამოსილება არ გაგვაჩნია. ამიტომაც ახალი მერის მოსვლის შემდეგ არა მარტო ამ მიმართულებით, იგივე უკანონო მშენებლობების
სანაპიროების მიმართულებით, პარკირების მიმართულებით და ქალაქში არსებულ სხვა პრობლემებთან დაკავშირებით გაანალიზებული იქნა არსებული სიტუაცია და მომზადდა საკანონმდებლო წინადადებათა პაკეტი, რომლის მიხედვითაც წარდგენილი იქნა უმაღლეს საბჭოში თხოვნა, რათა შუამდგომლობა გაეწიათ საქართველოს პარლამენტის წინაშე იმ ცვლილებების განსახორციელებლად, რომელიც მუნიციპალიტეტს მისცემდა ადეკვატურ და ფორმულირებული გაქვთ თქვათ რას ითხოვთ ამ კანონპროექტში რის ჩადებას, თუ მხოლოდ თქვათ იდეის დონეზეა ჯერჯერობით ეს რომ განსაზღვრული ფორმულირება გვაქვს მიცემული, ბუნებრივია ვითხოვთ კონკრეტულ წინადადებით მივმართეთ. ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ თვითმმართველობას ჰქონდეს უფლებამოსილება და მოახდინოს მან თვითონ უზრუნველყოს უკანონო გარევაჭრობებთან დაკავშირებით შესაბამისი სანქციების დაწესება, ასევე მოახდინოს იმ ქონების კონფისკაცია, რომლითაც ახორციელებენ გარემოვაჭრეები თავიანთ საქმიანობას, ასევე ვითხოვთ ამ საკანონმდებლო ცვლილებებით სანქციების გაზდას, იქიდან გამომდინარე, რომ ხშირად ეს სანქციები არაადეკვატურია იმ შედეგებთან დაკავშირებით, რაც ქალაქში გამოიწვია ამ პრობლემამ. იქიდან გამომდინარე, რომ თუნდაც 50 ლარით დაჯარიმება, რომელსაც შემდგომ ჭირდება ერთთვიანი სასამართლო პროცესი სამართალდარღვევის ოქმის განხილვისთვის, არაადეკვატურია და ხშირად ამის გადახდაც უღირთ უკანონო გარემოვაჭრეებს და ფაქტიურად ამით არ იქნება უზრუნველყოფილი საზოგადოებრივი წესრიგი. პირველ რიგში გვესმის აბსოლუტურად ქალაქ ბათუმის მერიას ის სოციალური პრობლემა, რაც მოსახლეობას აწუხებს, თუმცა არის მეორე სიკეთეც, ეს არის ქალაქის ინტერესი და ქალაქის სხვა მოსახლეობის ბატონო, ალტერნატიულ შეთავაზებებზე, ესე ვთქვათ, აი ამ პრობლემზეც ვისაუბრებთ, აუცილებლად ბატონ არჩილს მინდა ვკითხო, დაგიბრუნდებით, ბატონო. კი, ბატონო არჩილ, რეალურად არის თუ არა პრობლემა გარევაჭრობა, რაზეც ახლა ბატონი ნუკრი საუბრობდა, რომ ერთია სოციალური ფონი, თუმცა არის მეორე ქალაქის სიკეთეები, ინტერესების გათვალისწინება, ქალაქის იერსახე და ასე შემდეგ. რომ დავიწყოთ უფრო თქვათ თავიდან შეიძლება ასე ითქვას, რომელი უფრო დიდი პრობლემაა, სოციალური ფონი, არის ეს კანონდარღვევა თუ არის თვითგადარჩენის ოჯახის გამოკვების ერთადერთი გზა და რომელი მხრიდან უპრიანია რომ შევხედოთ? კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოდი ისე დავიწყოთ. თავად გარევაჭრობა, როგორც ესეთი, ეს არ არის ცუდი, ასე ვთქვათ, მოცემულობა, ეს არ არის დაჭედი თავისი არსით, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი აპრობირებული პრაქტიკა. თავსოფლიოში აპრობირებული პრაქტიკა, ამიტომ ზოგადად ის, რომ გარევაჭრობა ეს არის ძალიან ცუდი და ეს არ უნდა ხდებოდეს სადვე, ნუ ესე არ არის, ამაზე ვთანხმდებით, ბუნებრივია. პრობლემა დგას უბრალოდ გარევაჭრობის სანებართვო პროცედურებში, ამ შემთხვევაში კონკრეტულად სად, ვის, როგორ, რა ვითარებაში, რა ვიზუალური, ასე ვთქვათ, დროებითი კონსტრუქციების და საშუალებებით შეუძლია აწარმოოს გარევაჭრობა. ნუ აქ საუბარია გარევაჭრობის უფლების მოპოვების პროცედურაზე, ეს ერთი. მეორე ეს არის გარევაჭრობის წარმოება კანონით დადგენილი წესითა და ფორმით. ეს მეორე და მესამე უკანონო გარევაჭრობის აღკვეთის მიზნის შესაბამის რეაგირებაზე აქვს საუბარი. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ ზოგადად ადგილობრივი დემოკრატია ეს თავისთავად პირველ რიგში გულისხმობს ზუსტად ადგილზე მთელი რიგი სერვისებისა და მოსახლეობისთვის მთელი რიგი საჭიროებო საკითხების გადაწყვეტას. ეხლა პრინციპში შევხედოთ ეს მოცემულობას ერთგვარი ადგილობრივი დემოკრატიის ფორმაა, თუმცა აქ მე დავითანხმები ამ შემთხვევაში ბატონ ნუგრის, რომ რეალურად აქ ადგილზე მთელი რიგი საკითხები, რომელიც თუნდაც არ მარტო გარევაჭრობას ეხება, არამედ სხვა რაღაც საკითხებს, კომპეტენციების თვალსაზრისით მუნიციპალიტეტები არიან შეზღუდული. ანუ ამ შემთხვევაში აქ წმინდა სამართლებრივ ენაზე რო არ ვისაუბროთ და არ დავღალოთ ჩვენი მაყურებელი, ძალიან მარტივად რო ვთქვა, მთავარი არსი რა არის. თვითმმართველობის კომპეტენცია, ახლა ძალიან ისე შეიძლება არ გაიგოს ახლა მანდამენტს რომ ბალაკ ბათუმს სურს რაღაც თქვა რეაგირების მექანიზმების და რაღაც ძალაუფლების მოპოვება. რეალურად ადგილობრივი დემოკრატია ეს ერთის შეიძლება გავიხილოთ როგორც ხელისუფლების თქვა რანგებს შორის, ანუ ადგილობრივ და ცენტრალურ ხელისუფლებას შორის ძალაუფლების გადანაწილების ერთ-ერთი კომპონენტად, თუმცა ჩემი გადასახედიდან ეს უფრო უნდა განვიხილოთ ადგილობრივი თვითმმართველობის საჭიროებებიდან გამომდინარე შესაბამისი უფლებამოსილებით აღჭურვაზე აქვს ბუნებრივია საუბარი. ის ინიციატივა ხა რაც ეხება გარევაჭრობას, ეხება შენებლობას, ეხება კიდე სხვა საკითხებს, რაზეც იყო საუბარი, ეს არ არის ახალი თემა, ამაზე სწორად აღვნიშნეთ, წლებია მიდის საუბარი და ყოველთვის მსჯელობის საგანად ხდებოდა ერთის მხრივ უფლებამოსილება, რომელსაც თქვა ბოლომდე ვერ ახორციელებს თქვა მუნიციპალიტეტი, მეორე მხრივ არსებული უფლებამოსილების ფარგლებში არასდროს ჩაგეჭრებით და გააგრძელეთ არსებული კანონმდებლობით და იმ ვერ
პიკეტებით, რაც თვითმმართველობას აქამდე ქონდა. იყო შესაძლებელი, რომ რაღაც ნაწილობრივ მაინც შეცვლა. მაგას ვსაუბრობდი. ანუ ერთია რა, უფლებამოსილები გააჩნია და სად არის გაზდა საჭირო თქვა, ეს არის თქვა დაშის ზოგადად დაჟჯა ცოტა ესეთი თემა ამ მიმართებაში, თუმცა მეორე მხრივ არსებული რეგულაციები. მუდმივი მონიტორინგი თუ იყო, ანუ ეს არის ზოგადად არსებული რეგულაციებით ეხლა კანონმდებლობის მიხედვით უკანონო გარევაჭრობა გულისხმობს ამ შემთხვევაში რაც დადგენილია თქვა საკრებულოს და დადგენილებით თქვა არსებული ფორმის დაუცვლელად გარევაჭრობის წარმოება ისჯება კანონმდებლობით ჯარიმის სახით და როგორც აღნიშნა დონორული ამ შემთხვევაში საფედრო პოლიცია არის უფლებამოსილი შესაბამისი რეაგირებს. ანუ ამ შემთხვევაში თუ საუბარია იმაზე რომ მოახდინოს თვითმმართველობამ დროული რეაგირება მე ვიტყოდი ამ დროული რეაგირების პრობლემა არც აქამდე შეიძლება არც ედგა და არც შეიძლება ედგას, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში თუ გადის ზედამხედველობის სამსახური მონიტორინგზე ქალაქში და ამჩნევს გარევაჭრობას, იქ ხდება შესაბამისი ორგანოების თქვა იგივე თუნდაც საპატრულო პოლიციის გამოძახება, რომელიც უფლებამოსილია შესაბამისად გამოწეროს ადმინისტრაციულ სამართალთა ოქმი ამ შემთხვევაში და აწარმოოს შესაბამისი ასე თქვა პროცედურების მერე სასამართლოში გადადის და ასე შემდეგ. ეს არის ერთი მოცულობა, რაც დღეს გვაქვს. ისაც თქვენ აღნიშნეთ, კარგი გახსენება იყოს ხაშოვის, მეც მახსოვს ეს სიუჟეტი, სადაც გარემოვაჭრები ამბობენ მართლაც კომენტარში, მოვლენ, რა ვიცი, მერე დავავიწყდებით და ჩვენც მიჩვეულები ვართ. თუნდაც დაწესებულებებზე მე მახსოვს იყო ესეთი კომენტარი, გთხოვეს რომ დღეს იწყებოდა სასწავლო პროცესი და აი დღეს შეგვეკავებინა თავი და აი იმ დღეს არ იყო გარევაჭრობა. აი ეს ერთმანეთში ვაჭრობა თუ შეიძლება ასე დავარქვათ, ამ გარიგება ქვია თუ რაც ქვია. ხო, მე როგორც არასამთავროს არ მინდა რაღაც პოლიტიკური განცხადების გაკეთება, თუმცა ფაქტია, რომ ამ შემთხვევაში რაღაც მძიმე სოციალურ თემასთან მიბულ საკითხებში ყოველთვის არის ხოლმე რაღაც ლოიალური დამოკიდებულების მომენტი, იმიტომ რომ მოდი ესე ვქოთ, რომ ეს არ არის გუშინდელი ამბავი. ეს არის წლების განმავლობაში მომდინარე პრობლემა და ეს ადამიანები, მოდი ესე ვქოთ, ხელისუფლება მიცა საშუალება, რომ აი მიეჩვიან უკვე ამ სიტუაციას და ეს აღარ ითვლება რაღაც ისეთ მოცემულობა და ისეთ ძალიან დიდ დარღვევად, რადგან 1 წელი, 2 წელი, 5 წელი, 10 წელი მაყურებელი ხედავს კადრებში ფაქტობრივად სკოლის შესასვლელში ჭიშკარზე კედელზე. რამდენი წელია მოახსოვს ჩვენ ეს მოცემულობა? ძალიან ბევრი წელი და ეხლა ამ მოცემულობიდან გამომდინარე ადგედა თქვა რომ ეს არის დარღვევა და მოდი ამას ვებრძოლოთ ესე ვთქვათ მკაცრად უნებრივია ეს ძალიან სხვანაირად აღიქმება უცბად საზოგადოებისგან რადგან ამ შემთხვევაში სრულიად სამართლიანადაც შეიძლება იქნოს პრეტენზია რომ მაშინ შემოგთავაზონ ალტერნატივა ამ შემთხვევაში რაც შეიძლება ვთქვათ ჩვენი საქმიანობის გაგრძელებისა. კი ბატონო, იყო ალტერნატიული ფართის შეთავაზება დახურულ სივრცეში, რაზეც მოვაჭრებმა თქვა ეს არის თქვენი მოსაზრება და ბატონ უკრისთან გადავალ მაინტერესებს თუ გრძელდება ეს ალტერნატიულსაც შეეხება. ამ შემთხვევაში როცა ალტერნატივაზეა საუბარი, ბუნებრივია ნებისმიერი ადამიანი იქ იმიტომ არ დგას ყველა თანხმდებით რომ უხარია იქ თქო მეგერთ მეორე მხრივ ელოდება ადამიანს ვინც იყიდის მის პროდუქციით თუ იმ ალტერნატიული მისამართზე არ არის ერთგვარი აქტიური ზონა იქ საუბარი იყო მაგალითად მეტროს თუ არ ვცდები ტერიტორიაზე ბოლოში ახალი ავტოსადგურის ტერიტორია იქ თუ არ არის ის რატო დგას ეს ხალხი აქ იმიტომ დგას რომ არის მასობრივი გადაადგილების ადგილი როგორც მოქალაქეები სატრანსპორტო კვანძებია და ასე შემდეგ ანუ იგრძნობა საზოგადოებრივი აქტივობა იმიტომ დგას ის ადამიანი თორე ძალიან ბევრი ქუჩებია ქალაქში სადაც საერთოდ ვერ ნახავ გარემოაჭრეს რატო იმიტომ რომ იქ არ არის აქტიური ზონა იგივე ჭავჭავაძეზე რო ავიღოთ ეხლა თუნდაც ელექტრონიქსის წინ მაგალითად მიმდებარე ტერიტორია აქტიური ზონებია ის რასაც შესთავაზებ იქ უნდა გაჩნდეს ესეთი აქტიური ზონები თუ თქვათ არსებული ალტერნატივა ეს იქნება ერთგვარი გადასხდომის ადგილი მაგალითად სადაც მუნიციპალური თქვათ ავტოსატრანსპორტო საშუალებები ჩამოდიან გზავრები ჩამოყავთ აქტიური ესეთი მოძრაობი ადგილია იქ წავა ყველა მე ახლა მახსენდება ძველი ხოფის ამბავი მის დროზე ხოფად მოსაკრებელიც ეს ცალკე თემაა აუცილებლად თუ კი ალტერნატიულ შეთავაზებას რაზეც თქვათ იგივე ყოფილ მერს ჰქონდა ეს შეთავაზება გარემოვაჭრების მისამართით ისევ თუ განიხილება მსგავსი ალტერნატიული შეთავაზება თუნდაც სხვა ტერიტორიაზე თუ არის ამაზე საუბარი ჩვენის მხრიდან ისევ განიხილება ეს თემა უახლოეს დღეებში მე ვთქვი რომ ამ მიმართულებით მერია მუშაობს და შეთავაზებული იქნება მინიმუმ 2 წლიანი სოციალური პირობების შესაბამისად 2 წლიანი შეღავათიანი ანუ სიმბოლური ფასი 1 ლარი ახალ ავტოსადგურში კეთილმოწყობილ ბაზრობის ტერიტორიაზე სადაც არა თვეში 1 ლარი სადაც შედეს ყველა კომუნალური გადასახადი ყველა ხარჯი ესეც სიმბოლური ფასი 2 წლის განმავლობაში მინიმუმ მერია და კომპანიას შორის დადებული შეთანხმების შესაბამისად უზრუნველყოფს კომპანია ამ
გარემოვაჭრეებისათვის ფართობის დათმობას. შესაბამისად, ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობთ. მე თანხმები ბატონ არჩილს, რომ უნდა შეიქმნას კვანძი, სადაც შესაძლებელი იქნება. აი, შეთავაზების თაობაზე იციან გარემოვაჭრეებმა ქონდათ ბოლო პერიოდში შეხვედრა? ბუნებრივია, იციან გარკვეულწილად, თუმცა ამ მიმართულებით ვიწყებთ კვლავ ერთკვირიან გაფრთხილებას გავახორციელებთ, დაურიგებთ მათ ბუკლეტებს და ამის შემდგომ გადავალთ აქტიურ ქმედებებზე ამ მიმართულებით. ბატონო გრი, თუ გაქვს სტატისტიკა, რამდენი გარემოვაჭრეა, თქვათ, ქალაქის მასშტაბით, რომელიც საჭიროებს, რომ თქვათ, გადაადგილდეს და თუ დაეტევა ყველა ეს ადამიანი? შეთავაზებული ტერიტორია აბსოლუტურად საკმარისია იმ გარემოვაჭრეებისათვის, რომელიც არის ეგრეთ წოდებული ფართო მასშტაბიანი გარემოაჭრობის ადგილებს გულისხმობს. ეს არის ძველი ბაზრის მიმდებარე ტერიტორია, ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორია, რაც თქვენ სიუჟეტებშიც იყო გადმოცემული, ამ ტერიტორიებს გულისხმობთ პირველ რიგში და ბუნებრივია, კვლავ გაგრძელდება მუშაობა ქალაქის სხვა ტერიტორიებთან დაკავშირებითაც. ჩვენ არ ვაპირებთ მხოლოდ ამ მიმართულებით მუშაობას, ჩვენ გვაქვს უამრავი გეგმები ქალაქ ბათუმის მერიას, იგივე სატრანსპორტო ქსელის განვითარებასთან დაკავშირებით, რასაც ბატონი არჩილი ამბობდა, სატრანსპორტო კვანძების შექმნას კონკრეტულ უბნებში და გადატანას ეგრეთ წოდებული უკანონო ავტოსადგურების ერთ კონკრეტულ ლოკაციაზე, სადაც თავს მოიყვანს. ამის მცდელობაც პრინციპში არაერთხელ იყო თვითმმართველობის მხრიდან და ჯერჯერობით ვერ მოხერხდა. კი ბატონო, თუმცა აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა უკვე შესაბამისი პოლიტიკის განხორციელებაზე, შესაბამისი სტრატეგიის განხორციელებაზე და ჩვენ უახლოეს პერიოდში ამ შედეგებს ვაჩვენებთ. იცით რომ უკვე იგივე უკანონო პარკირებებთან დაკავშირებით და უკანონო ბაზრებთან დაკავშირებით ეგრეთ წოდებულ ყოფის მიმდებარე ტერიტორიაზე ავტომანქანების ბაზრობის თემა უკვე თითქმის მოგვარებულია და ამ მიმართულებით მონიტორინგს ვახორციელებთ და მისი გადატანაც ხდება აგრეთვე ავტოსადგურში, ახალ ავტოსადგურში. ბატონო კრი, თუ კი არ დაგთანხმდებიან გარემოვაჭრეები ამ ახალ ტერიტორიაზე პრინციპში უკვე ძველ შეთავაზებას შეიძლება ითქვას, რას აპირებთ? შემდეგი ნაბიჯი რა იქნება მერის მხრიდან? პირველ რიგში ესე გაგრძელება შეუძლებელია, ბუნებრივია, ჩვენ თანამშრომლობთ კიდევ ამ შესაბამის ორგანოებთან, მათი მხრიდან გვაქვს აბსოლუტური მზაობა იმისა, რომ მოხდეს კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები და დიდი მადლობა ამისათვის შესაბამის ორგანოებს, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს და მის ორგანოებს. იძულებით დაატოვებინებთ ტერიტორიას ამას გულისხმობთ? ბუნებრივია, ქალაქი ესე ვეღარ იცხოვრებს, იმიტომ რომ მოახლოებულია ტურისტული სეზონი და ქალაქს გააჩნია თავისი ესთეტიკური სილამაზე, იგივე მოსახლეობა, იქ მაცხოვრებელი მოსახლეობა შეწუხებულია იმ მდგომარეობით, რაც იქ არის და თქვენი სიუჟეტებითაც კარგად ჩანს ეს სიტუაცია, ამიტომ ჩვენ გადავდგამთ აქტიურ ნაბიჯებს, როგორც ერთი მიმართულებით, რომ შევქმნათ საკანონმდებლო მექანიზმები და ბერკედები, რომ ეს პრობლემები კვლავ არ გაჩნდეს, მეორე მხრივ იმ მიმართულებით, რომ აღიკვეთოს ეს პრობლემა უმოკლეს. დიახ, ბატონო არჩილ, სხვა ქვეყნების გამოცდილებები აი ამ თემასთან დაკავშირებით როგორია, როგორ მოახერხეს? ჩვენ ვიცით, რომ ეს არ არის, თქვათ, ქართული პრეტენდენტი და მხოლოდ საქართველოში არ ხდება ეს. როგორ ახერხებენ ისინი გამკლავებას ამ ყველაფერთან? არის თუ არა შესაძლებელი, რომ თქვათ, თუნდაც იერსახე და ჰიგიენური ნორმების დაცვა რომ მოახერხოს მუნიციპალიტეტმა და თქვათ, გახდეს ნებადართული ან რაღაცა. ანტისანიტარიაში ფაქტობრივად ხდება საკვებ-პროდუქტების შენახვა ტანსაცმელზე და თქვათ, საყოფაცხოვრებო ნივთებზე უკვე აღარ არის საუბარი, ამას თვითონაც არ მალავენ და ამბობენ, რომ ასეთ პირობებში უწევთ მუშაობა. ხო, ახლა ცოტა შედარება გავაკეთოთ უკვე განვითარებულ ქვეყნებთან, ცოტა არალევანტური იქნება ბუნებრივია, თუმცა დაახლოებით ბუნებრივია ეს გზა გაიარა ყველამ, თუმცა აქ თავარი ამოსავალი წერტილი რა არის, რომ რეალურად ამ შემთხვევაში გარემოვაჭრეს და ამ მოდელს მომხმარებელი ყავს. ანუ სადაც არსებობს მოთხოვნა, ასე ვთქვათ, ამ სერვისზე ის მოთხოვნა ყოველთვის ჩნდება. ეს ერთი მხარია, ანუ ამ მიმართულებითაც არის საფიქრი, ამ მიმართულებითაც არის, ასე ვთქვათ, სამსჯელო. ხო, რამდენ აი რატო თulis მოქალაქე რო ვთქვათ, გარემოვაჭრეს ან უფრო უღირს მას ვთქვათ, მისვლა და ვთქვათ, მის სასურველი პროდუქციის ყიდვა, ვიდრე ფია ახლოა სახლთან არის ალბათ. ანუ ძალიან ბევრი ისეთი მომენტი. თქვენ გითქვათ არაერთხელ რომ ხართ მომხმარებელი. აი ზუსტად ეგ არის მომენტია, ვთქვათ, რომ იგივე სიაფე, ვთქვათ, თუნდაც რომ ახლა პროდუქციის ხარისხი უკვე აქ ცოტა ისეთი თემა, იმიტომ რომ არარეალურ გარემოში ვთქვათ, იყიდება პროდუქციას უკვე მომხმარებლის ასე ვთქვათ პასუხისმგებლობაზე დგება ეს საკითხი. ესეც პრობლემაა სხვათა შორის ვთქვათ მუნიციპალიტეტისთვის, რომ გარკვეულწილად ის პროდუქტები, რომლითაც გააყიდვა აკრძალულია ვთქვათ
გარემო პირობებში ღიაცის ქვეშ, მზის შუქის ქვეშ და ის იყიდება და კაციშვილი არა მომკითხავი რატო ყიდი და როგორ ყიდი, მეორე მხრივ თავად მოქალაქეც რატომღაც თulis რომ უნდა იყიდოს, მივიდეს და ეს ცალკე ასე ვთქვათ თემა. თუმცა საზოგადოების პრაქტიკიდან გამომდინარე ძალიან მარტივად შეიძლება ითქვას, რომ თვითონ იმ ადგილებშიც კი, სადაც ახლა გარევაჭრობა ვყავთ, მე არ ვსაუბრობ კატეგორიულად ვეწინააღმდეგე იგივე თუნდაც ქვეით მოსიარულთა ბილიკებზე გარევაჭრობის განთავსების მოცემულობას უცებ გადაადგილება იზღუდება. იგივე ქუჩებზე შესაძლებელია გარკვეული ვიზუალური, ვთქვათ, კონსტრუქციების, მოწყობის, ან რაღაც ხო, ანუ ეს მიდგომებით შესაძლებელია, სადაც იძლევა ამის საშუალებას, თუმცა იქ სადაც საგამართლო დაწესებულებებია, ვიწრო გასასვლელებია, ტროტუარები ვიწროა, იქ კიდე გარემოვაჭრის დგომა, აი ეს უკვე ის მომენტია, რაზე ამ შემთხვევაში მეც ვთქვათ ვიტყვი, რომ დიახ, ხისტი უნდა იყოს ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის პოზიცია, ვთქვათ ამ შემთხვევაში და უნდა მიიღოს ვთქვათ რადიკალური გადაწყვეტილებები. არა ასე ვთქვათ, რომელიც წლებია მიდის და ასე ვთქვათ რეაგირება არ მოყვება. ეხლა ძალიან უხეში მიდგომაც ამ მიმართულებით იქნება ძალიან დიდი პროტესტის გამოწვევი, მაგრამ რა ვუყოთ, მუნიციპალიტეტმა უნდა შეხვდეს ამ პასუხისმგებლობასა და ამ მოცემულობას, რომ მოყვება ამას ბუნებრივია გარკვეული სოციალური პროტესტი, ისევ სოციალური ეკონომიკური მდგომარეობიდან და გაჭირვებიდან გამომდინარე და კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ შემთხვევაში მიდგომა უნდა იყოს სისტემური და არა ქაოტური. მე ამ მიმართულებით კი მივესალმები მერის პოზიციას ნამდვილად, როცა ის საკანონმდებლო დონეზე იწყებს ფიქს თქვა უფლებამოსილების გაზდაზე, მათ შორის ჯარიმების და მაგრამ დავასრულებ რომ აი ჯარიმების ოდენობის გაზდა ხა გაჭირვებული ადამიანისთვის იმას 50 ლარს გადაახტევიებ თქვა გააჩნიათ დიფერენცია კიდე შეიძლება 100 ლარს თუ 500 ლარს ეს ცოტა სხვა მოცემულობაა უკვე ბუნებრივია მთავარია მოქალაქემ იგრძნოს პასუხისმგებლობა რომ ის თუ იქ გარემოვაჭრე იქნება და უკანონოდ ექნება ასე თქვა უფლება აღნიშნულ საქმიანობა როგორ უნდა იგრძნოს პასუხისმგებლობა როგორ უნდა აიძულოს მუნიციპალიტეტმა რომ აღსრულების მექანიზმების გამოყენებით, ანუ არ უნდა მიცეს საშუალება, მეორე უნდა მიცე ალტერნატიული გზები, უნდა შესთავაზო რეალური ალტერნატიული გზები და საშუალებები და არა ისე ვთქვათ, თუნდაც აი მოვალეობის მოხდის მიზნით სადღაც ქალაქის დაკარგულ კუთხეში შესთავაზო ვთქვათ სარიელი სივრცე, სადაც არ ვიცი ვთქვათ 10 მოქალაქის გარდა შეიძლება იქ არავინ არ მივიდეს და არ გაიაროს. თუმცა მეორეს არის მოცემულობა. ეხლა მახსენდება სხვათაშორის იგივე ეგრეთ წოდებული ხოფის ტერიტორიის ამბავი, თავის დროზე როცა თქვენ უფრო რა ვიცი, ან მე რაღაც ძალიან ისე მახსოვს, მაგრამ როგორც ვიცი, ძალიან ისე უბათ უყურებდნენ თავის დროზე, რომ იქ ვინ მოვა, ვინ იმაჭრებს საერთოდ, მაგრამ გავიდა წლები და ერთ-ერთ ისეთ ასე ვთქვათ ცენტრად გარდაიქმნა ეს ხოფის ვაჭრობა, ასე ვთქვათ, ბათუმისთვის და არა მარტო ბათუმისთვის. თუ კი იქ მუნიციპალიტეტის შექმნის შესაბამის ინფრასტრუქტურა, შექმნის შესაბამის სერვისებს, დამატებით სხვა ასე ვთქვათ რაღაც გარემოს, იქ მივა მოქალაქე, იქ მივა მყიდველი, რომელსაც გაუჩნდება ალტერნატიული თქვა საშუალება, მაგრამ ვერაფერს ვერ უშველით იმ საკითხს, როცა გვინდა სახლის წინ, ცხვირწინ რაღაცის ყიდვა და ამის გამო თქვა გვიწევს სადღაც წასვლა, ამიტომ ყოველთვის არჩევ გარემოვაჭრეს, რომელიც იქვე ახლოსაა. დასაგებია. საღამშვიდობისა გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით, დიდი პატივისცემით და სიყვარულით პირველ რიგში თქვენ და თქოთ ესე იგი მინდა ერთი პატივისცემით და შეგითხა მოგცეთ. შეიძლება ხო გენაცვალე? გისმენთ. რა ხდება იცით? აი ის ხალხი, რომელიც ჩვენი ფანტასტიკური პრიომი გენოციდი მოუწყო ქართველებს. გენოციდი მოუწყო როგორი? იცით რომ ქართველი არ გაახარა. ჩვენი პრეზიდენტი გვიწყობდა ხო? რაც ქართველი არ გაახარა, გამორიცხული იყო ულამაზ ქართველი ვინ ჩამოვიდა და მე არ დამავიწყდება, იცით? ეხლა რო ისე იგივე ხალხი როა იქ ჩამოკარგო. სამი შვილის დედა ტიროდა 29 დეკემბერს წაართვეს ყველაფერი მაპატიეთ. დიდები გეტყვით, ხოთ არ გამიჩნევთ ეს შემოგვიყვება. ჩვენ გარევაჭრობაზე ვსაუბრობთ ეხლა ვერ მიგიწევთ. გარევაჭრობაზე ვლაპარაკობ 29 ერთი წუთი გარევაჭრობაზე ვლაპარაკობ პირადად. ის სოფლენ ჩამოსული საცოდავი ქართველი მოსახლეობა, რომელიც მოდების როლშია, ხო? იმას ყიდდა 300 ლარი და ის წაართვეს ამ ნაზირულებმა ქალაქის მერის არადახვედრობიდან და ის ხალხი კიდევ არის ახლა. და ბოზები ხო შეიძლება იქ ბოდიშს ვუხდით მაყურებელს უცენზურო სიტყვებისთვის სიმართლე გითხრათ ვერც მივხვდი რას გულისხმობდა რა 300 ლარზე რა მოხდა 29 დეკემბერს თვითმმართველობამ ვის რა შეუზღუდა კარგი იქნებოდა რომ ყოფნოდა სიმშვიდე და დაესრულებინა აი ბატონო არჩილ ისევ ერთ შეკითხვას დაგისვამ და გადავა ბატონ ნუკრისთან როცა სოფლიდან ჩამოაქვთ გასაყიდად საკვებ პროდუქტები ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს გლეხი ფერმერი აი კვირაში ერთხელ ჩამოდის და თქვა ისიც ფაქტობრივად გარემოვაჭრეთ ხდება თუ დადგება და იგივე კითხვით გადმოვალ თქვენთან
ამიტომ ეს არ არის მარტივი საკითხი. ეს არ არის მარტივი პრობლემა, რომლის მოგვარება ერთი ხელის მოსვლით, კანონის გამკაცრებით თუნდაც და შემდგომ თქვა ჯარიმების ამოწერით ასე თქვა შეგვიფარგლება. იგივე გლეხ ფერმერს, რომელსაც აქვს პროდუქციის წარმოების საშუალება და რომელსაც არ აქვს იმის საშუალება, რომ ადგილზე თქვა შეძლოს აღნიშნული თქვა თავის პროდუქციის რეალიზება, ის ეძებს მარტივ გზას ამ შემთხვევაში. ისევ სოციალურ გამომდინარე, რომ ჩამოვიდა ბათუმში, უნდა რომ ძალიან მალე ისევ დაბრუნდეს უკან, ისევ ბაზის მდებარე ტერიტორიაზე იქვე ეგრეთ წოდებულ გადამყიდველებთან აბარებს ამ პროდუქციას, არ თვითონ დგება იქვე სადვე ტროტუარზე, მაგრამ ის აქ მარტო არ დგას. იქ დგება, იმიტომ რომ იქ წლებია უკვე დგას ვიღაც. იქაც ადვილი დადგომა იქაც არ არის ხამდენად მე ვიცი, იქაც ასე თქვა ძალიან ისეთი კონკურენცია. თუმცა სოფლის მეურნეობის სამინისტროს ჰქონდა თითქოს რაღაც პროექტი, რომელსაც უნდა მოხდარიყო ჩაბარება. არის, მე როგორც ვიცი, არის ეს გეგმა როგორც არის დღეს ეს, ამიტომ თუ კი სხვათა შორის ამ მიმართულებით სხვათა შორის ერთ-ერთი ჩვენი ორგანიზაცია ერთ-ერთი პეტიციაც ხულოს თვალსწვევი და შუახევსაც ეხებოდა ადგილობრივი აგრარული ბაზრების მოწყობის თაობაზე. ხელვაჩაურში არის აგრარული ბაზარი, თუმცა არ მუშაობს. ის უნდა ამუშავდეს. სოფლის მეურნეობის პროდუქტი ბათუმში კი უნდა ჩამოიტანოს, მაგალითად მოქალაქე უნდა მიეცეს შესაბამის ტერიტორიული ერთეულებს მიეცეს უნდა იმის საშუალება, რომ მიიტანეს შესაბამის აგრარულ ბაზრებში, თქვა იქ გამოეყოთ ადგილები. თუ არ შეიძლება თქვა იქ ყოველდღიურად უნდა მოხდეს ერთგვარი ლოჯისტიკური ცენტრების გეგმა, რაც იყო თქვა სოფლის მეურნეობის სამინისტროსი ამ სისტემის ამოქმედება. ამიტომ ესე ნაგლეჯ ამ თემებს ესე ვერ მოაგვარებ, ვერ გადაწყვეტ თუ ამას არ მოყვება სისტემური მიდგომა. მე მეჭვება რომ ეს პრობლემები რომელიც წლებია დგას ესე უცბად ხისტად გადაწყვეტს, ამასაც დაჭირდება დამეთანხმება პატონუკი და მერიას დამეთანხმება. შეიძლება 1 წელი, 2 წელი, 3 წელი დაჭირდეს, თუმცა დასაწყებია. ჩვენი პრობლემა ის არის, რომ ამ პრობლემის მოგვარება ეფექტურად და რეალურად არ დაწყებულა. პერიოდულად ხდება რაღაც პერმანენტულად, ხო, გაფრთხილებებისა, თქვა იგივე თუნდაც ავტოსადგურების უკანონმოწყობის თაობაზე. იგივე გარევაჭრობა პრინციპში შეიძლება ითქვას ტროტუარებზე გამოტანილი მაგიდები, კაფეების და ასე შემდეგ, რაზეც რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ უკვე რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და იმაზეც გკითხავთ თუ თქვათ რას აპირებს, რამდენად შეუწყობს ხელს თუ კი მუნიციპალიტეტებში იქნება აგრარული ბაზრები, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობდით. რეკლამის შემდეგ პრინციპში მოგიწევთ ამ კითხვებზე პასუხის გაცემა. საზოგადოებრივ პოზიციაში ახლა რეკლამის დროა, ჩვენ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით და გველოდით. დავბრუნდით ჩვენ პირდაპირ ეთერში და გარევაჭრობის პრობლემაზე ვსაუბრობთ. ბატონო ნუკრი, პრინციპში რეკლამამდე დაგისვით ეს კითხვა, კაფე-ბარები, რომლებიც გარეთ ტროტუარებს კეტავენ, შეიძლება ასე ითქვას და უწევს ადამიანებს ამ მაგიდებს შორის სიარული. ესეც არის კანონდარღვევა და ესეც არის პრინციპში გარევაჭრობა. კი ბატონო, ჩვენ ამ მიმართულებით ბუნებრივია არის ხარვეზები, ამას ვამბობთ და იმ ობიექტებთან მიმართებაში, რომელზეც უკვე გაცემულია გარევაჭრობის ნებართვა, ბუნებრივია მოხდება ვადის გასვლის შემდეგ ამ ნებართვის ვადის გასვლის შემდეგ მათი პირობების გადახედვა. ამასთან ერთად უკვე გამკაცრებულია ასეთი ობიექტებზე გარევაჭრობის ნებართვის გაცემა და ეს არ უნდა ხდებოდეს ბუნებრივია ტროტუარის და სავალი ნაწილის ისეთი შეზღუდვით, როცა ადამიანებს იგივე სხვა მომხმარებელს ტროტუარის და ქუჩის კონდეთ შეზღუდვა, ანუ უნდა შესაძლებელი უნდა იყოს, იმიტომ რომ ბუნებრივია ტურისტული ქალაქი ვარ და სადღაც კაფეს ბუნებრივია ჭირდება რაღაცა სკამი თუ მაგი და ეს უნდა იყოს წინასწარ დადგენილი სტანდარტული ვიზუალური კოდის დაცვით, ესთეტიკურად მოწესრიგებული, არის განსაზღვრული 80 სანტიმეტრი, თუმცა ხშირად არ არის დაცული. ხო, აი ამის მკაცრი ადმინისტრირებაც უნდა ხდებოდეს და ამ მიმართულებით ჩვენ უკვე დაწყებულია მუშაობა და არც ერთი ნებართვა არ გაიცემა, სანამ არ მოხდება ამ პირობების მკაცრი დაცვა. აქამდე რატო ვერ ხდებოდა ბატონო ნუკრი? ადამიანური რესურსის პრობლემა იყო, არის, თქვათ, ნება არ არის თუ აი რა გიშლით ხელს თუ რას ელოდებით? კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ სხვადასხვა სახის პრობლემა არსებობდა და ხარვეზი არსებობდა. აი ამ ხარვეზებზე მინდა რომ უფრო კონკრეტულად. ზუსტად აი ამ ხარვეზების ანალიზი მოვახდინეთ ყველა შესაბამის სამსახურებთან ერთად, ეს იქნება ზედამხედველობის სამსახური, მუნიციპალური ორგანიზაციები. ძირითადად ეს ამ პრობლემებთან დაკავშირებით მოვამზადეთ ზუსტად ის საგანონმდებლო ინიციატივების შესახებ წინადადება, წარვადგინეთ და ამ პრობლემების აღმოფრას ვითხრობთ, რათა ეფექტური საკანონმდებლო დონეზე
დაწესებაზე. რა დაპირება მიიღეთ უმაღლეს საბჭოდან? მართალია ისინი არ მოვიდნენ დღეს გადაცემაში და თქვენს რომ უნდა იმსჯელონ და ჯერ არ არიან მზად ამაზე სასაუბროთ, თუმცა პირად საუბრებში ქონდათ ასეთი მოსაზრება, მე გავაჟღერებ, არ ამიღია პრინციპში მათგან ნებართვა რომ ვიტყოდი ამ პოზიციას, რომ თუ კი მსგავსი საკანონმდებლო, ვთქვათ, ინიციატივა მოხდება, შემდეგ უკვე კანონის სახეს მიიღებს, ეს გავრცელდება მთელი ქვეყნის ტერიტორიაზე, ყველა მუნიციპალიტეტს და ისინი არ არიან დარწმუნებული, რომ ყველა მუნიციპალიტეტში არის საჭირო ამ ტიპის კანონის მიღება. ან მზაობა, ან ყველა მუნიციპალიტეტს უნდა თუ არა ეს ყველაფერი. ამასთან დაკავშირებით თქვენი მოსაზრება და შემდეგ ბატონ არჩილთანაც გადავალ, იმიტომ რომ ბიუჯეტში ცვლილებებს მოითხოვსო ეს ყველაფერი, როგორც ისინი ამბობენ და ასე. ბატონო, ჩვენ წინადადების წარდგენის შემდეგ გასულ კვირაში ბატონი მერის მონაწილეობით და უმაღლეს საბჭოს თავმჯდომარის და დეპუტატების მონაწილეობით ქონდა სამუშაო შეხვედრა უმაღლეს საბჭოში, ჩვენის მხრიდან გავაცანეთ ყველა ის მოსაზრება, ყველა ის დეტალური პასუხი გავეცით მათ კითხვებს, თუ რატო ვითხოვდით ამ ცვლილებებს. ჩვენ პირველ რიგში ვითხოვთ, რომ ეს ცვლილებები განხორციელდეს არა ყველა მუნიციპალიტეტზე, არამედ თვითმართველ ქალაქებზე მინიმუმ რო იყოს დაყვანილი. ბუნებრივია მათი მხრიდან გვაქვს აბსოლუტური მხარდაჭერა და აქტიურად მუშაობს უმაღლესი საბჭო ამ თემაზე და დიდი მადლობას ვეთქვი ამისათვის. უახლოეს დღეების განმავლობაში კვლავ იგეგმება ერთი შეხვედრის გამართვა უმაღლეს საბჭოში მუნიციპალიტეტის სამსახურების წარმომადგენლების მონაწილეობით, სადაც კიდევ ერთხელ მივაწვდით დეტალურ ანალიზს, სტატისტიკას და ინფორმაციას უმაღლეს საბჭოს საკანონმდებლო დონეზე ინიციატივების მოსამზადებლად. ამასთან ერთად აღნიშნავთ, რომ ეს პროცესი არის დროში გაწელილი, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ველოდებით ამ პროცესის დასრულებას და გაჩერებული ვართ სადღაც ერთ ადგილას და არ ვიძრით ამ პროცესის დასრულებამდე. ჩვენ ყველა მიმართულებით, ეს იქნება უკანონო გარევაჭრობა, ეს იქნება უკანონო პარკირებები, ეს იქნება ბაზრობები, ბაზრები თუ სხვადასხვა სახის პრობლემები. თუ კი მოხდება კანონის გამკაცრება, არის მერიაში საკმარისი ადამიანური რესურსი იმ აღნიშნულ დეპარტამენტში, რომელიც ვთქვათ შეძლებს ამ ყველაფრის თავზე აღებას და დღეს რამდენი ადამიანი მუშაობს მონიტორინგზე. მე დავასრულებ იმ წინადადებას, ჩვენ არ ვჩერდებით და ვგეგმავთ სანამ ეს ცვლილებები განხორციელდება ყველა მიმართულებით აქტიური და ქმედითი ნაბიჯების გადადგმას, რათა მინიმუმამდე იქნას დაყვანილი ესეთი სახის პრობლემები. ამასთან ერთად თუ ეს საკანონმდებლო ცვლილებებიც დაგვეხმარება და დროში იქნება უმოკლეს ვადებში მიღებული, თქვენს კითხვას ვუპასუხებ, რომ აბსოლუტურად მერია მზადაა იგივე ადამიანური რესურსების კუთხით, იგივე ფინანსური რესურსების კუთხით, რათა უზრუნველყოს ადმინისტრირება ყველა იმ. რა დრო დაჭირდება თქვენი გათვლებით ამ ყველაფრის მოგვარებას? საკანონმდებლო ინიციატივას შემდეგ დამტკიცებას, ეს თქვა დროში. ეს ბუნებრივია, ჩვენზე არაა დამოკიდებული, ესაა უმაღლეს საბჭოზე და პარლამენტზე დამოკიდებული, ესე კონკრეტულ დროს ვერ დავასახელებ, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ მოწვევის თვითმმართველობის ფარგლებში მოგვარდება. ვფიქრობთ, რომ ამ მოწვევის თვითმმართველობის არ დაჭირდება, უფრო ადრე მოგვარდება ეს პრობლემები, თუმცა მანამდე ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში განვახორციელებთ ყველა იმ საჭირო კომისიებას. მაყურებელი გველოდება მოусმინოთ და ბატონ არჩილთან გადავალ შეკითხვით. საღამოშვიდობისა თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. არაფერი გასაკვირი არ არის, იცით, ისეთი გათახსიერებული მთავრობა, კორექტულად თავიდან დამთავრებული ატარის თავრობით დამთავრებული. ბათუმის დაამახინჯენ, გაუბედურენ და მთელი გარევაჭრობაზე საუბრობ და პრინციპში შეიძლება შემოგედაოთ, რომ აი ამ ხელისუფლების პირობებში არ მომხდარა გარევაჭრობა. აკაკა დაწელოდებით. გაინტერესებს ძალიან. ჩემგან გაინტერესებთ? კარგი, მადლობა ზარისთვის. ბატონო არჩილ, თქვენი პოზიცია იმ ინიციატივასთან დაკავშირებით და კანონის გამკაცრებასთან დაკავშირებით, როგორ ფიქრობთ, უმაღლეს საბჭოს თქვათ იგივე მოსაზრება, რომ ეს მოითხოვს საბიუჯეტო ცვლილებებსაც, რომ გავრცელდება ყველა თვითმმართველობას და ყველა თვითმმართველობა შეიძლება არც ესაჭიროებოდეს და არც სურდეს ეს ყველაფერი. ეს შეიძლება გახდეს წინამობა. კიდევ ერთხელ ვიმოხება. იმ არსებული მოცემულობის ფარგლებში, რაც გააჩნია დღეს ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტს. თუნდაც ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსით მოინჭებული უფლებამოსილება, რომ გამოიყენოს ამ შემთხვევაში საპატრულო პოლიციის ჩართულობა. აქტიურად უნდა იქნეს გამოყენებული. თუმცა ეს არ უნდა იყოს მხოლოდ სადამსჯელო მისია. ამას უნდა გააჩნდეს გარკვეული პოლიტიკის სახე, გარკვეული სტრატეგიის სახე, ბუნებრივია.
და უნდა იყოს თანაბრად გადანაწილებული მთელ ქალაქში. ის თუ კონკრეტულ ერთ ქუჩაზე თქვენ გარევაჭრობას ვებრძვით და ამ დროს მეორე ქუჩაზე, ასე ვთქვათ, 60-ია გარევაჭრობისთვის, ეს ბუნებრივია გამოიწვევს გარკვეული ტერიტორიები, სადაც ხდება, ვთქვათ, გაცემა იგივე ნებართვის გარევაჭრობაზე, იგივე სუვენირებით ვაჭრობა და ასე ჩვენ საუბრობთ ნებართვა გარევაჭრობაზე, თორე იმაზე ვთანხმდებით, რომ იქ სადაც საუბარია, იმიტომ რომ რა დააშალა იმ მოქალაქემ მაშინ ამ კუთხით რომ შევხედოთ, ვინც კანონის მიხედვით მივიდა ნებართვას თხოვა, ვთქვათ, ის კონსტრუქციების, როგორც ვიცი, არის გარევაჭრობისთვის სპეციალური კონსტრუქციები, ხო, ბატონო, ვიზუალურად მაღაზიებისთვის, ვთქვათ, რაღაც განკუთვნილი, ის გააკეთა, თანხა გადაიხადა. ბუნებრივია სახელმწიფოსთან იმ ადამიანსაც შეკითხვა აქვს ახლა, მე რა თუ კანონმორჩილი ვარ, ახლა აქედან გამომდინარე, სხვას რატო არ ვთხოვთ. რეალურად არ ვთხოვთ ისე როგორც საჭიროა. რაც შეეხება საკანონმდებლო ინიციატივას, ნებისმიერ შემთხვევაში მივესალმები ნებისმიერ ჯანსაღი ინიციატივას ბუნებრივია, თუმცა გარევაჭრობის კომპონენტში მხოლოდ ჯარიმის გაზრდა ამ შემთხვევაში რამდენად იმუშავებს არ ვიცი, იმიტომ რომ და პრინციპში მე რეკლამაზე ვსაუბრობდით ამ ყველაფერზე და მინდა რომ პირდაპირ ეთერში თქვას ეს ბატონმა ნუკრიმ, თუნდაც ეს ჯარიმები ხშირად აღსრულებაში ვერ მოდის, იმიტომ რომ შემდეგ უკვე როდესაც სასამართლომდე მიდის საქმე პროცედურული პრაქტიკა რომ უმეტეს შემთხვევებში გაფრთხილებით თქვა შემოიფარგლება სასამართლო ამ შემთხვევაში ან ძალიან იშვიათ შემთხვევებში აჯარიმებს. აჯარიმებ და მეორე შემთხვევაში უკვე აღსრულების პრობლემას დგება უკვე იმ თანხის ამოღება, იმიტომ თქვა იქ მისამართზე გაწოდილებს აღსრულებაზე როცა გადაეცემა თუ კონკრეტული ქონება არ გააჩნია ამ ადამიანს ვერ ხდება აღსრულება, ამიტომ ეს კომპლექსური თემაა და კომპლექსური საჭიროება. თუმცა მეორე მომენტიც აუცილებლად ეს ისეთი ტიპის თემაა, სადაც გარკვეული სიხისტე აუცილებელია ფაქტია. თუმცა ეს შეიძლება არ იყოს თქვა პერიფერიულ თქვა გარკვეულ ქუჩებზე ესეთი ძიმე დაწოლა, მაგრამ იმაზე მოდი შევთანხმდეთ, რომ ქალაქის ცენტრალურ უბნებში მithumedes თქვა გარკვეულ ტურისტულ ადგილებში თუნდაც ის ცენტრალურ ქუჩაზე, ტროტუარზე ვერ გადაადგილდება ადამიანი და უწევს საგზაო შუა ქუჩაში შეიძლება ასე ითქვას საუბარი, საავტომობილო გზაზე სიარული. პატრულს პრინციპში თვითმმართველობის მიმართვის გარეშეც უნდა აინტერესებდეს ეს, ხო? არ აინტერესებს, მოდი ესე ვთქვა, თუ შესაბამისი ზედამხედველობის ორგანო ან მუნიციპალიტეტი არ მივა იქ კონკრეტულად და არ გამოიძახებს საბადრო პოლიციას, იმიტომ საბადრო პოლიცია ამ შემთხვევაში შემოიფარგლება მისთვის, ასე ვთქვათ, განკუთვნილი კომპეტენციით, ეს არის არასწორი პარკირება, გზის ჩახერგვა, საგზაო მოძრაობა, პატრულს კიდე თავისი ბევრი საქმე აქვს, მოსაგვარებელი და ასე ვთქვათ, მისახედი, ამიტომ ეს მათთვის ცოტა იყოს ზედმეტი ტვირთია, შეიძლება ითქვას, ამიტომ ამ მიმართულებით ფიქრობ, თუ ბატონო გითვლის და მერია რომ უფრო მithumedes თბილისის მაგალითიდან გამომდინარე, თუ ეს უფრო ეფექტური იქნება და ფიქრობ შეიძლება უფრო ეფექტურის დარჩეს, რომ თავად მუნიციპალიტეტის ზედამხედველ ორგანოს საუბარია თვითმმართველ ქალაქებზე, თუ ყველა მუნიციპალიტეტებზე ეს გავრცელდეს პირველ ეტაპზე, ეს ცოტა, არ ვიცი, კანონმდებლობის გადასაწყვეტია. ეს იქნება ეფექტური გზა, დიახაც მივესალმები თუნდაც ამ ინიციატივას, რომ ამ შემთხვევაში ზედამხედველობის სამსახურმა მიხედოს ამ საქმეს, მაგრამ აქ მეორე კითხვა მიჩნდება, იქ სადაც ზედამხედველობის სამსახური უფლებამოსილია, თქვა, გარკვეული მოქმედებები განახორციელოს და იქაც რო გარკვეული პრობლემები იყო დღემდე აღსრულების ზედამხედველობის და კონტროლის რამდენად მოახერხებს კიდე დამატებით ამ ფუნქციის და თქვა ამ ვალდებულების შესრულებას, ეს ცალკე თემაა, თქვა იქ საუბარია იგივე მშენებლობებზე, სხვადასხვა ტიპის საკითხებზე და მშენებლობებზე ვაპირებდი გადასვლას. ამიტომ აქ რესურსები ერთი თემაა, სტრატეგიაც აუცილებელია, თუმცა მთავარია პოლიტიკა, როგორი ექნება მუნიციპალიტეტს და უმაღლეს საბჭოსაც შეეხება ხას გამო მუნიციპალიტეტმა თქვა, რომ ფინანსური რესურსის გაზრდაზეც აქვს ნებელობა, ბატონ ნუკრი. ზედამხედველობის კიდევ ერთი ფუნქცია და შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი მთავარი არის უკანონო მშენებლობები და შენებები და ასე შემდეგ. ხშირად ისე ხდება, რომ აივანი, ეგრეთ წოდებული ლოჯიის მიშენება ხდება, აშენდება, დასრულდება და შემდეგ ამჩნევს შეიძლება ითქვას ზედამხედველობა, სართული ემატება და შემდეგ ხდება ან მონგრევა, ან ჯარიმა, ან გაფრთხილება, ან ასე შემდეგ. ვერ ახერხებს, თქვათ, ვერ წდება აღნიშნული სამსახური თავის, თქვათ, კომპეტენციების შესრულებას თუ რა შეასაბამება. კი ბატონო, პირველ რიგში აღნიშნავ, რომ თანხმები ბატონო რჩილს, რომ სწორი მიდგომა და სტრატეგია ჭირდება და პოლიტიკა ჭირდება ყველა ამ პრობლემის გადაწყვეტას და არა მხოლოდ რაღაც საკანონმდებლო ინიციატივები, ბუნებრივია ყველა მიმართულებით ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის მიერ აქვს დაწყებული აქვს უკვე სტრატეგიის და პოლიტიკის დოკუმენტებზე შემუშავებაზე მუშაობა და უახლოეს პერიოდში უკვე წარდგენილი იქნება ქალაქის განვითარების სტრატეგიას და ყველა ამ მიმართულებით რა სტრატეგია გაქვთ აი გვითხარი წინასწარ სანამ წარადგენთ
თქვა სლაიდები გეკნებათ მზად. პირველ რიგში დავიწყოთ იმ რეალური ნაბიჯებით, რომელიც უკვე გადაიდგა ინსტიტუციური გაძლიერების კუთხით, ჩატარდა მერიის სისტემაში რეფორმა, რაც გულისხმობს ცალკეული სამსახურების გაძლიერებას თუ მათი ფუნქციის ახლებურ გაანალიზებას და დატვირთვას ამ სამსახურების კონკრეტულად კი ბატონო, კონკრეტულად ზედამხედველობის სამსახურის მიმართულებით გამოიყო ორი მიმართულება, ეს არის ადმინისტრაციული ზედამხედველობის მიმართულება და ქალაქმშენებლობის მიმართულება. ქალაქმშენებლობისა და საპროექტო ზედამხედველობის მიმართულება გადავიდა არქიტექტურის სამსახურის ქვემდებარეობაში, რაც გულისხმობს ადმინისტრირების ეფექტური მექანიზმის შექმნას, კერძოდ ნებართვის გაცემა და ამ ნებართვის ზედამხედველობა იქნება ერთი სამსახურის ქვეშ და ერთი სამსახურის კორპუსში. შედეგს გაზრდის თქვენი აზრით? ბუნებრივია გაზრდის, ამასთან ერთად ბუნებრივია გაზრდის, იმიტომ რომ ნებართვის გაცემისა და მის მონიტორინგს უზრუნველყოფს ერთი სამსახური და იქ იქნება შესაბამისი სპეციალისტები, რომლებსაც ექნებათ შესაძლებლობა და კვალიფიკაცია იმისა, რომ უზრუნველყონ უკანონო მშენებლობებთან დაკავშირებით სათანადო ღონისძიებების განხორციელება და ეფექტური ღონისძიებების განხორციელება. ასევე არის ინსტიტუციური რეფორმა ის, რომ მუნიციპალიტეტი ორიენტირებული ხდება მუნიციპალური სერვისების გამარტივებაზე და მიწოდებაზე მოქალაქეებისათვის. იგივე იქნება მუნიციპალური სერვისების სააგენტოც. შეძლებს ბატონო ნუკრი მერია დემონტაჟს თუ კი თქვა თუ კი ბატონო, აი ამ მიმართულებით სართული აღმოჩნდა. აი ამ მიმართულებით პრეცედენტი თუ ყოფილა, ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ გვახსენდება. კი, ცოტა ბოლო რამდენიმე დღის წინანდელს თუ არ ჩავთვლით. კი ბატონო, გეტყვით რომ გვაქვს ეს პრობლემები, იყო ეს პრობლემები, როცა თუნდაც დეველოპერებს უღირდათ იმ მცირე სანქციის პირობებში განახორციელებინათ მრავალბინიან საცხოვრებელ სახლზე ერთი სართულის თუნდაც უკანონოდ დაშენება. ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტი მივდივართ კიდე იმ პრობლემამდე, რასაც ქვია სანქციების სიმცირეზე, როცა დეველოპერი მოგებას ხებულობს ერთი სართულით იმოდენობას, როცა ჩვენი სანქცია არის იმოდენობასთან შედარებით ძალიან მინიმალური, უღირს ამ სამართალდარღვევის ჩადენა მას და ეს სანქცია არის არაადეკვატური ჩვენი მხრიდან. ამიტომ ფიქრობთ, როგორც თბილისმა გაანახორციელა უკვე საკანონმდებლო ცვლილებები და ეს უკვე ძალაშია, გაისარდოს ამ მიმართულებით სანქციები და თუ იგივე უკანონო პროექტის დარღვევით მიმდინარე შენებლობა დაჯარიმდეს არა 1000 ლარით, არა 1000 ლარით. დიდი დეველოპერები, რომლებიც მასშტაბურ მშენებლობებს ახორციელებენ, თვითონ თქვა 5 სართულიან კორპუსში ადამიანი ცხოვრობს და გადაწყვიტა რომ მეხუთე სართულზე კიდევ ერთი ოთახი გამოვიდეს ეზოს მხარეს. ეს ისე აშენებს, რომ ზედამხედველობა გებულობს პოსტფაქტუმ და შესაძლოა ეს ყველაფერი მათი სიცოცხლისთვის საშიშიც იყოს. ამ შემთხვევაში რას აკეთებს მერია? ამ შემთხვევაში სამართლებრივი მექანიზმი მერიას რაც გააჩნია არის დადგენილების გამოტანა სამართალდამღების დაჯარიმების შესახებ და მის 3000 ლარით დაჯარიმება, ასევე დადგენილების გამოტანა უკანონოდ მიშენების დემონტაჟის განხორციელების შესახებ, რომელიც აღსასრულებლად ეგზავნება საახსრულებელ ბიუროს და შესაბამისად მისი აღსრულების თაობაზე ღებულობს გადაწყვეტილება საახსრულებელ ბიურო. რა თქმა უნდა, ქონიათ შემთხვევაში ეს დემონტაჟი მომხდარა მიშენებული ოთახის შეიძლება კი იყო რა, როგორ არ იყო, არსებობს ესეთი შემთხვევებიც, თუმცა კიდევ ამბობ იმ საკანონმდებლო ნიუანსებს, რაც ჯარიმის გადახდას ამჯობინებენ ადამიანები. ჯარიმის გადახდას ბუნებრივია ამჯობინებენ და უღირთ ამ ჯარიმის გადახდა და როცა იქნება სანქცია ისეთი, როდესაც ფინანსურ ზარალს მიიღებს ესა თუ ის სამართალდამღვევი, ამ შემთხვევაში ნაკლები ალბათობა იქნება სამართალდამღვევის, ზუსტად ამიტომ ვითხოვთ სანქციების გამკაცრებას, ამიტომ ვითხოვთ, რომ საახსრულებლო ბიუროს მიმართვის აღუსრულებლობაც იყოს სანქცირებადი, ანუ გულისხმობთ, როცა საახსრულებელ ბიურო განახორციელებს მიმართვას, რომ განახორციელოს უკანონოდ განხორციელებელი მშენებლობის დემონტაჟი და მას არ შეასრულებს, ამის გამოც ისჩებოდეს ეს. ბატონო ნუკრი, მაინც უნდა მივიდეთ ზედამხედველობის სამსახურის მუშაობაზე, რაღაც შეიძლება მოგეჩვენოთ, რომ აკვიატებულად ვსვამ ამ კითხვას, მაგრამ ხშირად, როდესაც მსგავს პრობლემას ეზოებში, კორპუსებში აწყდებიან, ისმის ასეთი ფრაზა, რომ მეზობელმა უჩივლა. სანამ მეზობელი შეწუხდება, ან რატომ უნდა მიეცეს ასეთი სახე და რატომ
სამსახური რატომ არ ახორციელებს ამ პერიოდულ მონიტორინგს და ასე შემდეგ. ესე ხომ ერთ ღამეში ხომ არ შენდება აივანი და ოთახი. ეს ქალაქი არ ეკუთვნის მარტო რაღაცაზე დამხედველობის სამსახურს და ეს ქალაქი ეკუთვნის ყველა და ყველა მოსახლეს უნდა აინტერესებდეს ის რა ხდება იგივე მის საცხოვრებელ კორპუსში, რა ხდება მის ეზოში თუ რა ხდება მის ქუჩაში, სადაც ის ყოველდღიურად მოძრაობს, ამიტომ ესე ყველა უბანში და ყველა საცხოვრებელ სახლზე თითო ადამიანი ვერ იქნება მიმაგრებული იმისათვის, რომ ვიღაცამ ერთი დღის განმავლობაში რაღაც ფანჯარა არ გამოტეხოს. ამიტომ ბუნებრივია უნდა არსებობდეს შეტყობინების მექანიზმებით. გვაქვს ამასთან ერთად ახალი ინსტიტუციური რეფორმა ითვალისწინებს ადმინისტრაციული ერთეულების მიხედვით შევქმნათ ეგრეთ წოდებული არსებული გამგეობების ნაცვლად იქნება მუნიციპალური სერვისების სააგენტო, სადაც იქნება როგორც მოსახლეს ექნება საშუალება როგორც თავის უბანში მივიდეს და მუნიციპალიტეტის ყველა სერვისი მიიღოს ადგილზე, ასევე ექნება საშუალება დააფიქსიროს თუნდაც ნებისმიერი პრობლემა. სერვისების სააგენტოში იქნება წარმოდგენილი აგრეთვე რამოდენიმე თანამშრომელი, რომლის ფუნქციაც იქნება მონიტორინგის განხორციელება ყოველდღიური მის ადმინისტრაციულ ერთეულში და იქ არსებული ინფრასტრუქტურული, კომუნალური თუ იგივე უკანონო მშენებლობის თუ გარევაჭრობის კუთხით პრობლემის დაფიქსირება. ამიტომ ჩვენ ზუსტად ამ სტრატეგიიდან გამომდინარე, რაც გვაქვს უკვე, მოქმედებთ და უკვე 1 მაისიდან მოქმედება ახალი სტრუქტურა მერიის სისტემის, რომელიც ვფიქრობთ, რომ ეფექტური იქნება იმ პრობლემების დასაძლევად, რაც ქალაქის წინაშე დგას. გასაგებია, ბატონო არჩელო, თქვენი პოზიცია უკანონო მიშენებებთან დაკავშირებით. ერთი არის, რომ ახინჯდება ქალაქის იერსახე, სხვა, თქვათ, მიდგომა არის დიდ დეველოპერებთან დაკავშირებით და განსხვავებული შეიძლება ითქვას ფიზიკურ პირებზე, რომელიც ელემენტარულად რაღაც ფართობის გაზრდის მიზნით პატარა რამდენიმე მეტრიან თქვათ აივნებს და ოთახებს აშენებენ. რეალურად პრობლემა როგორც ჩანს არის იმაში, რომ ჯარიმა არის ძალიან მცირე. რა უნდა გააკეთოს თვითმმართველობამ და აი როგორ უნდა დაამტკიცო მივიდა ზედამხედველობა ნახა რომ არის აივანი ახალაშენებული თუმცა შესაძლოა შემოგედაოს ადამიანი და გითხრას რომ ეს აივანი აქ იყო 10 წელია 20 წელია უკვე არის კიდევ ერთხელ ჯარიმის და კანონის სიმკაცრის არსი არ არის ვიღაცის დასჯა თავარი არსი არის პრევენცია თავარი არსი ზუსტად ამ სადამსჯელო ასე ვთქვათ ნორმებისა მოდი ესე ვთქვათ მაგრამ მე როგორც იურისტი ნებისმიერ შემთხვევაში ჯარიმის მხოლოდ თანხის გაზრდას ჩემთვის არაფრის მომცემია თუ იმას მის შესაბამისი აღსრულების და ადმინისტრების მექანიზმი, გამართული მექანიზმი არ მოყვა. იმიტომ ძალიან ხშირ შემთხვევებში ხოლმე ესეთ ქაოსურ და რაღაც ისეთ დამოკიდებულებას იწვევს ზუსტად შესაბამისი სამსახურების თუნდაც მუნიციპალიტეტის ორგანოების შესაბამისი ანუ მოქმედობა, არასათანადოას თქვათ მოქმედება. მე არ ვიტყვი ახლა არ ვარაუდებ თქვათ იქ სხვადასხვა საკითხებს შეიძლება იქ ვიღაცის ნაცნობი ვიღაცა აღმოჩნდა და იქ ვიღაცამ სადღაც რაღაცა და რაღაც თემები ხო იცი ზოგადად ტრიალებს ხოლმე ეს საკითხები, თუმცა კონკრეტული ფაქტები და მტკიცებულებები არასდროს არ არის, თორე კონკრეტული რეაგირებაც როცა შესაძლებელია, ამაზეც საჭიროა. ამიტომ აქ მთელი ეს კომპლექსი მუშაობს, უნებრივია. იქ სადაც მაგალითად ადამიანმა იცის, რომ არ შეიძლება უკანონოდ აშენება და მაინც აშენებს, იმიტომ რომ იცის, რომ თქვა რეაგირება ან იქნება ძალიან გვიანდელი, ან თუ იქნება რაღაცნაირად მოაგვარებს საკითხს. აი ეს რაღაცნაირად მოგვარება არ უნდა გაცდეს ზუსტად იმ ერთადერთ თავარ საკითხს. დასანგრევია უნდა დაიკრეს. ფანჯარა მოაშენა უკანონოდ კი ვეთანხმები ბატონო უგრისო ყველა და ეს არის რაღაც აბსურდი რომ ეს ხელყოფა არ არის, როდესაც ჩემს ოთახს რომელიც მიგვაშენე აგრე. დიდი ბოდიში, ამ შემთხვევაში კანონს რო ვარღვევთ, სად ვართ მაშინ? ამიტომ აქ ცოტა არ იყოს ხოლმე უფლება მაქვს ძახილი საქმეს არ შველის. თუ საუბარია საზოგადოებრივ საქმიანობაზე და ზოგადად სახელმწიფოებრივ მიდგომაზე, თქვა საკითხების მოგვარებისა, უფლების პარალელურად არსებობს ვალდებულებები და მოდი ამ ვალდებულებებზე ვისაუბროთ მაშინ. ბატონო, თქვენ წეგან ახსენეთ შესაბამისი სამსახურების, თქვა ცუდი მუშაობა, ცუდი არ გითქვათ, არაეფექტური. ამ შემთხვევაში, როდესაც მე როგორც ფიზიკურ პირს და მოქალაქეს უნგრევ თვითმმართველობა აი უკანონო მშენებლობას. რატომ არ ხდება თუნდაც იმ კონკრეტულ უბანზე მიმაგრებული ან შეიძლება ითქვას აი კონკრეტული სამსახურის წარმომადგენლის
თქვა დაჯარიმება ან რაღაცა სანქცია, მაშინ უნდა არსებობდეს, ხო? დაახლოებით პარალელურად გაგიგებთ, ეხლა არსებობს ძალიან ბევრი მუხლი, რომელიც თვალისწინებს კარგული ქმედების დასჯადებას. სამსახურებრივი გულგრილობა. აი მაგალითად გავიგოთ ქურდობა სისხლის სამართლის კოდექსი. რას ნიშნავს ამ მუხლს არსებობა და იქ თქვა თავისუფლების აღკვეთის სანქცია? რომ ქურდობა არ მოხდება? არა. ეს იმას ნიშნავს, რომ თუკი ვინმე გადაწყვეტს, რომ დანაშაული ჩაიდინოს, მან უკვე იცის, რომ ამისათვის არსებობს სასჯელი. ამიტომ შესაბამისად აქ საუბარი აღსრულებაზე და რეაგირებაზე და სამართალდარღვევაზე. მე დავითანხმები ბატონ უგრის სავსებით, იმიტომ ეს არ არის ახლა აბსურდი, რომ ყველა უბანში და ყველა სახლში დღე და ღამე ვერ დააკვირდება მერის წარმომადგენლები, თქვა ვინ სად რას შვება. თუმცა ისიც ცოტა უცნაურია, ახლა თქვა ერთი საფული. რატომ ვერ დააკვირდა პრევენცია რა? არა, სხვა პრევენცია ამ შემთხვევაში ნიშნავს, რომ ის ვინც ამას აკეთებს, უნდა იცოდეს, რომ დღეს თუ არა, ხვალ თუ არა, ზეგ თუ არა, როდესაც იქნება. მოუწევს 3,000 ლარის გადახდა. არა მარტო 3,000, ამიტომ ამ მიმართულებით, შეეულობის მიმართულებით კი შესაძლებელია, რომ გამკაცდეს მაგალითად და იგივე თბილისის მოდელის გამოყენება შეიძლება, როდესაც მაგალითად გააზარდეს ეს ჯარიმები და რაღაცა უნდა გაკავებდეს ადამიანს კონკრეტული უკანონო ქმედების ჩადენისაგან. თუ ეს შემაკავებელი სისტემა არის, თქვათ, ან სუსტი, ბუნებრივი ეს არ გაშინებს, თუ სანქციაც არის დაბალი, არც ეს დიდად განერვიულებს და ამიტომ დგებით ფაქტის წინაშე. და ამ შემთხვევაში თუ კი დაგჭირდება კანონს ვიშველიებთ, თუ არ გჭირდება ეს კანონი ცუდია, დაგჭირდება და თქვა თუ ამ კანონის ცოტა ეს მომენტია, რომ უძებნით სისუსტეებს, რაც ძალიან ცუდი მომენტია, რაღაც ლაფსუსებს ვეძებთ კანონში და ხრელებს, რომ აი აქედან მოახერხოთ ამ რაღაც ჩვენი თქვა საკითხის გადაწყვეტა. ამას ძალიან ბევრი შეცდომას უშვებს ამ მიმართულებით, ძალიან ბევრი მონაწილეა სამოქალაქო თუ სხვადასხვა ურთიერთობებისა. ამიტომ მიზანმიმართულად ეხა კანონის სისუსტეების ძებნა და იქედან გამოსავლის მოძებნა პრინციპში იმიტომ არსებობს კანონმდებელი და იმიტომ არსებობს ეს მთელი სისტემა, როცა აღმოჩნდება ეს სუსტი წერტილები და მე მივესალმები მერის ამ შემთხვევაში ამ ინიციატივასაც, თუ აღმოაჩინა და გარკვეული თქვა ალბათ მე მექნება საშუალება დეტალურად გავეცნო მათი ანალიზს, თქვა სად რა და როგორ ჩათვალეს. თუ აღმოაჩინოს, რომ ეს არის საკანონმდებლო სისუსტე, ამას ჭირდება ძალიან კარგად სამართლებრივად ჩამოყალიბებული პოზიცია დასაბუთებულად მიმართვა უკვე შესაბამისი ორგანოსთვის, პარლამენტს გულისხმობ, მიმართვა უმაღლეს საბჭოს, უმაღლეს საბჭომ უნდა იმუშაოს, მაგრამ ამ მიმართულებიდან არ უნდა გაუწევს ერთი რამ. აღსრულების მექანიზმი თუ იქნა სუსტი, რაც უნდა მკაცრი იყოს სანქცია და რაც უნდა გაწერილი იყოს პროცედურულად, ის დარჩება თავზე შემოღებულ დოკუმენტად, ისევე როგორც ძალიან ბევრი მექანიზმები შეიძლება ვთქვათ არის დღესაც კანონმდებლობით, მაგრამ ის ვერ სრულდება გარკვეულ მიზეზთა გამო ბუნებრივია. თქვენ გულისხმობთ, რომ კანონპროექტის შედგენისასაც დროსაც უნდა მიექცეს განსაკუთრებული ყურადღება აღსრულების მექანიზმს. რა თქმა უნდა, აღსრულების მექანიზმი ეს არის, ვინ არის ამის შემსრულებელი და აღსრულებელი. მე რა მინდა ჩანაწერი კანონმდებლობაში დასჯადობის თაობაზე, თუ კი იმ დასჯადაზე რეაგირება იქნება სუსტი ან არ მოხდება, ან აღსრულება ვერ მოხდება, ან შესაბამისი იარსებებს გარკვეული კორუფციული რისკები და ამის დაშვებაც უნდა მოხდეს, თქვა რომ ამას რაღაცნაირად მოევლება და ვიღაცა მოუვლის გვერდიდან და გამოსავალს ნახავს. ამ ეგ არის კანონმდებლობის საქმიანობა, მეტი კი არა ხელფას მაგაში უხდით, თქვა ჩვენ კანონმდებლებს მეტი კი არაფერში, რომ შექმნას ქვეყანაში ისეთი მოცემულობა, სამართლებრივი მოცემულობა წესრიგისა, რომელიც მალან და მალანთაც აიძულებს იმას, რომ იმოქმედოს კანონის ფარგლებში და მეორეს მოქალაქეებსაც შეუქმნის განცდას, მათ შორის თუნდაც იმ მოქალაქეებსაც, რომლებიც კანონს იცავენ, რომ არ იქნებიან უსამართლო და არათანასწორ მდგომარეობაში ჩავარდნილი სახელმწიფო მოქმედებისაგან. თუ ვიღაცას აივანი მოუგრიეს, რომ თქვათ აი ეს აღსრულება არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. ბუნებრივია, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის აღსრულების მექანიზმები, აბსოლუტურად ვეთანხმები. თუმცა აქ მარტო ამ პრობლემით არ შემოიფარგლება, არის სხვადასხვა სახის პრობლემები, დაწყებული მცირე და დიდი ზომის პრობლემები. ბუნებრივია, სამართალდამცავებისგან ყველაზე მეტად გჭირდება დახმარება, როგორც თქვენი საუბრიდან. მშენებლობის კუთხით ნაკლებად გჭირდება სამართალდამცავებისგან, თუმცა მათი მხრიდან აქტიური მხარდაჭერა გვაქვს და გვეხმარებიან ყველა მიმართულებით და თანამშრომლობთ გარევაჭრობებთან დაკავშირებით, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ არის ერთი საკანონმდებლო ცვლილებები, საკანონმდებლო რეგულაციები, მაგრამ ამას სჭირდება სწორი სტრატეგია, სწორი ინსტიტუციონალური მოწყობა თვითმმართველობის სტრუქტურის, რაზეც უკვე პირველი ეტაპი გავლილი გვაქვს, დასრულებული გვაქვს, ეხლა გვჭირდება საკანონმდებლო ცვლილებები და ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ ყველა ქმედით ღონისძიებას გადავწყვეტთ ამ პრობლემების ეტაპობრივად შემცირებისა თუ მინიმუმამდე დაყვანისათვის.
კი ბატონო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო ნუკრი, ბატონო არჩილ, მოკლედ რომ შევაჯამოთ და დავასრულოთ პრინციპში ნაბიჯები რა უნდა გაკეთდეს რაღაც რეკომენდაციის მხრივაც თქვენი თქვათ მესამე სექტორის მხრიდან რა ნაბიჯები უნდა გადადგას, მოკლედ რომ თქვათ და დავასრულოთ. ძალიან მოკლედ, ბატონო ნუკრი ახსენა, ანუ მუშაობა დაწყებული აქვს მერიას, კი ბატონო, მივესალმებით, ჩვენ გვაინტერესებს სადვართ ჩავთოთ ნებისმიერ დროს. კონკრეტული კი ბატონო, ეს არ იგრძნობა ამის პრობლემა ახლა ყოველ შემთხვევაში ჩართულობისა, თუმცა კონკრეტული საქმეზე როცა მიდგება საქმე და კონკრეტული მექანიზმი და სისტემის შექმნაზე, აი გამოჩნდება ასე ვთქვათ რანაირად და როგორი მუშაობს ეს სისტემა, ყველაზე მეტად მესამე სექტორს ყოველთვის ბუნებრივია პრობლემა ჰქონდა თანმიმდევრულობაზე, ანუ სისტემის გამართულ მუშაობაზე, ესე რაღაც ამოგლეჯილად სადღაც ამ საკითხების მოგვარება ეს ვერ ქმნის მოცემულობას, იმიტომ რომ ეს არის ერთ კონკრეტულ ადგილზე არსებული, თქვა რაღაც ცეცხლის ლოკალიზება, რომელიც არ ნიშნავს, რომ აგვარებს სისტემურად არსებულ აღნიშნულ პრობლემას. თუ კი იქნება საკანონმდებლო ხარვეზი, უნდა მოგვარდეს მივესალმები, უმაღლეს საბჭოსაც იმედია ჩაერთვება და შესაბამისად მოახდენს რეაგირებას, თუმცა ჩვენ და ზოგადად ყოველ შემთხვევაში მე ჩემი გადასახედიდან ვიტყვი, ჩვენი რეკომენდაციები და პროტესტი ხშირად რასაც მოყვებოდა ზუსტად არსებული თქვათ რეგულაციების არ შესრულებას ან არათათარადო თქვათ აღსრულებას, ან კიდე შესაბამისი პოლიტიკის არ ქონას. თქვათ რაღაც თუნდაც მშენებლობების მიმართულებით იქ ნებართვების გაცემის პოლიტიკა, იქ თქვათ აღსრულების პრობლემა, მათ შორის იგივე ტროტუარების თემაზე 72 სანტიმეტრიანი გარევაჭრობისთვის დატოვებული ტერიტორიების თემა. ანუ აქ სხვა პრობლემა გვაქვს უფრო მეტად, რა არ გონია რომ ხარ არასამთავრობო სექტორი ამას ხედავდეს რაღაც სხვანაირად, როდესაც გასავლელი არ არის, თქვათ და იქ გაძლევ რომელიღაცა რესტორანს თქვათ გარევაჭრობისთვის მაგიდის გამოტანის საშუალებას, იმას თვითონაც ხედავ, ხო ნებართვის გამოცემები არ შეიძლება გავლა, ვერ გაყვა, რატო ვაძლევთ? აი ეგ არის პრობლემა. და ის პასუხი არ ირღვევა კანონი, ყველაზე მეტად მაგიზიანებს ეს. არის კანონი და კანონი, თუმცა არსებობს ამ კანონისთან მიმართებაში მისი განმარტების სხვადასხვა გზები და მექანიზმები და ამიტომ არ ირღვევა კანონი, ეს კომენტარი ჩემთვის მარტო არ არის საკვარის, იმიტომ რომ კანონის მიღმა ძალიან ბევრი სხვა რაღაც საკითხებია კიდე, რომლის დაცვაც საჭიროა. გასაგებია, გასული 1 საათის განმავლობაში პრინციპში შეიძლება რეზიუმეს სახით ითქვას, რომ კანონი არსებობს, რომელიც არის დასახვეწი და მთავარი პრობლემა არის ამ კანონის აღსრულება. უმაღლეს მერიამ გადადგა პირველი ნაბიჯები, უმაღლესი საბჭო ემზადება იმის, რომ განიხილოს მერიის ინიციატივა და წარადგინოს საქართველოს პარლამენტში. იმედია შედეგებით უკვე ძალიან მალე ისევ წარდგება ბათუმის მერია, როგორც ბათუმის მერიის აპარატის უფროსი ამბობს, ერთი კვირის მანძილზე გარემოვაჭროებს დაურიგდებათ გამაფრთხილებელი დოკუმენტაცია იმისი, რომ ისინი უკანონო საქმიანობას ეწევიან. არჩილ ხახუტაიშვილი, დემოკრატიის ინსტიტუტის აღმასრულებელი დირექტორი, ნუკრი დეკანაძე, ბათუმის მერიის აპარატის უფროსი. ასეთი იყო დღევანდელი საზოგადოებრივი პოზიცია. მე პარასკევამდე გებშდობებით, ნახვამდის.